ჯიგარი ხარ ძმაო, იმენა მადლობა ძალიან დიდი რა. რა მადლობა, წახე მიმხელა პატივიმცა. ვიცი. ბიჭო, იქ ჯარიმას ხო არ დაწერდა ვითომ? 55 ვაწვებოდი. 15 დასაშვებია. ისე რა მაგარია ჩ. ყველას გაზზე გადაყავს მანქანა და მე შენზე გადმევიყვანე. წერი მომისმინე. ნუ მეკაიფები, თორე ჩამოგიკიდე ბრელოკად. აი რა იყო გეხუმრე ბიჭო, გეწყინა ჩ. ითიქცი ახლა პატივი, ა? წამოვაშ დავლიოთ გინდა? რა დავლიოთ? რავი, 2 ლიტრიან ლუდს დავითრევ და ჩაუგზნეთ კარგად ჯიგრულად გადავათენოთ მაგის დედაცმატი. 2 ლიტრა მარტო ქაფსვავ. მაშინ წამო არაყი დავლიოთ. არა, მეჩქარება. მაშინ ლიფტი არ მუშაობს და ამაგდე რა ძმურა. ჩემი დედამიწა. აი, ბიჭო.